რუსეთი საქართველოსთვის კომპენსაციის გადახდას არაპირებს. საქმე ეხება 2006-2007 წლებში რუსეთიდან ქართველების გაძევებას, რისთვისაც ევროსასამართლოში მოგებული ქართული მხარე რუსეთს 70.320.000 ევროს გადახდას მოითხოვს. რა განცხადება გავრცელდა რუსეთის მხრიდან ევროსასამართლოს გადაწყვეტილებაზე და რა პასუხი აქვს ქართულ მხარეს? პირდაპირ ეთერში თამარ ციკლაური გაგაცნობთ. თამარ, გისმენთ. Танха, რომელსაც ქართული მხარე რუსეთს 2006-2007 წლებში მისი მოქალაქეების უფლებების უხეში დარღვევისთვის ევროსასამართლოს დახმარებით სთხოვს 70.320.000 ევროა, თუმცა რუსეთი ამ თანხის გადახდას არ აპირებს. ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოში რუსეთის წარმომადგენლის გეორგი მატიუშკინის განცხადებით, რუსული მხარე არათუ ქართული მხარის მიერ მოთხოვნილ თანხას არ გადაიხდის, არამედ აღნიშნულ მოთხოვნას სტრასბურგში გაასაჩივრებს. მატიუშკინის ინფორმაციით, მათ ჯარიმის გადახდის თაობაზე არანაირი დოკუმენტი არ მიუღიათ. ამასთანავე 2006-2007 წლების განმავლობაში რუსეთიდან მხოლოდ 154 ადამიანი გამოაძევეს, ვინც მიგრაციის შესახებ კანონმდებლობას არ ღვევდნენ. ასეთია ოფიციალური რუსეთის პოზიცია, თუმცა ფაქტები სხვაზე მეტყველებს. სწორედ 2006-2007 წლებში რუსეთიდან ქართველების უფლებების უხეში დარღვევით გამოძევების გამო ევროსასამართლომ რუსეთს სანქციები დაუწესა და მხარეებს 12 თვიანი ვადა მისცა იმისთვის, რომ ჯარიმის ოდენობაზე შეთანხმებულიყვნენ. ვადა ამოწურულია და ევროსასამართლოში მხოლოდ ქართული მხარის პოზიცია დევს, სადაც საქართველომ რუსეთი 2006-2007 წლებში მისი 5000-მდე მოქალაქის უფლებების უხეში დარღვევისა და ქვეყნიდან გამოძევებისთვის, ასევე 3000-მდე მოქალაქის უკანონო დაპატიმრებისა და პატიმრობაში 3 ადამიანის გარდაცვალებისთვის 70.320.000 ევროს ჯარიმის სახით გადახდა მოითხოვა. რუსეთს საკუთარი პოზიციის წარსადგენად ვადა 9 ოქტომბრამდე ჰქონდა, თუმცა როგორც ჩანს, ჯარიმის ოდენობის განსაზღვრა ისევ ევროსასამართლოს მოუწევს მხარეთა შეუთანხმებლობის გამო. რუსეთი არაპირებს საქართველოს 2006-2007 წლებში მისი მოქალაქეების დეპორტაციისთვის 70.000.000 ევროს ოდენობის ჯარიმა გადაუხადოს და აღნიშნულ მოთხოვნას სტრასბურგში გაასაჩივრებს. რუსეთი არ ეთანხმება საქართველოს მხარის მიერ შემოთავაზებულ თანხას. ეს თანხა გათვლილია პირთა განუსაზღვრელ რაოდენობაზე. ეს უბრალოდ საქართველოს სურვილია. იმიგრანტების უმეტესობის მიმართ დადგენილი იყო, რომ მათ უხეშად დაარღვიეს საიმიგრაციო კანონმდებლობა. 9 ოქტომბრამდე თვითონ უნდა წარადგინა რუსეთს თავის მოსაზრებები და როგორც ჩანს თვითონ არ წარადგენია. ეს არ არის ერთი დღის საკითხი და ასე თქვათ საქმეები არ წყდება უეცრად. ეს პროცესი მიმდინარეობს და როგორც თვითონ გადაწყვეტილება იყო ჩვენ სასარგებლოდ გამოტანილი, დარწმუნებული ვარ, რომ საბოლოო ჯამში სანქციებიც იქნება ისეთი, რომელიც ჩვენს დაზარალებულ მოსახლეობას დააკმაყოფილებს. გადაიხდის თუ არა რუსეთი ევროსასამართლოში საქართველოს მიერ მოთხოვნილ თანხას და არა ბერკეტი აქვს ქართულ მხარეს? პარლამენტარებს მიაჩნიათ, რომ პროცესი ჯერ კიდევ გრძელდება და ადრე თუ გვიან რუსეთ ჯარიმის ქართული მხარისთვის გადახდა მაინც მოუწევს, თუმცა ამისათვის ევროსასამართლოს გადაწყვეტილების პარალელურად ქართულმა მხარემ მუშაობა არ უნდა შეწყვიტოს. სამწუხაროა, რომ ევროპა ჯერ კიდევ ვერ მოძებნა კონკრეტული მექანიზმი, კონკრეტული ბერკეტები იმისათვის, რომ რუსეთის მსგავსი თავხედობა იყოს აღკვეთილი და შეზღუდული. სანქციები უნდა იყოს უფრო მძიმე, დარწმუნებული ვარ, რომ რუსეთის პრობლემის გადაჭრის და აქედან გამომდინარე მთელი სამყაროს პრობლემის გადაჭრის ერთ-ერთი გზა არის კონკრეტული ეფექტური სანქციების დაცემა. ყველა განვითარებული სახელმწიფოს ხრიდან. ეს იქნება დარღვევა ბუნებრივია იმ ძალიან მნიშვნელოვანი პრინციპის, რომელსაც უნდა იცავდეს ევროსაბჭოს წევრი ქვეყანა და რუსეთიც არის წევრი ქვეყანა. შესაბამისად ის ამალდებულებას იღებს, ამიტომ მას მოსწონს თუ არა ეს გადაწყვეტილება, რაც ევროპის ადამიანის უფლებათა სასამართლომ დააკისრა რუსეთის მხარეს ჩვენი მოქალაქეებისთვის მიყენებული ზიანის ასანაზღაურებლად, მან ეს გადაწყვეტილება უნდა შეასრულოს. რუსეთიდან საქართველოს მოქალაქეების გამოძევებისას უფლებების უხეში დარღვევის ფაქტებზე ევროსასამართლომ გადაწყვეტილება 2014 წლის 3 ივლისს გამოიტანა. სასამართლო დავა ეხებოდა 2006 წლის სექტემბრიდან 2007 წლის იანვრამდე პერიოდში რუსეთში დიდი რაოდენობით ეთნიკური ქართველების დაკავებასა და მათი ქვეყნიდან გამოძევების ფაქტებს. ქართულმა მხარემ მიუთითა, რომ ეს ქმედებები იყო რეპრესიები მოსკოვის მხრიდან, რომელსაც წინ 2006 წლის 27 სექტემბერს მომხდარი ფაქტი უძღოდა. საქართველოს მიერ რუსეთის 4 ოფიცრის დაკავება, რამაც ქვეყნებს შორის ურთიერთობების გართულება გამოიწვია.